ეულად და ცნობილი ფილმის გმირების არ იყოს. იქამდე თუ ვერ ავიდა ეს ანგარიში ამ დეპუტატების და ძალიან ცუდია ეს ჩემის აზრით, იმიტომ რომ ყველასთვის, აი დღეს ვიყავით ნიქოში ჩვენ. რამდენ ერთი კვირის უკან ვიყავით წალენჯიხაში, ჩხოროწყუში, ზუგდიდში, ბატონ ირაკლი ალასანიასთან, სენაკში, ერთად მოვიარეთ ფეხდაფეხ ეს რაიონები. ყველა მიცეს რა ხდება კონსტიტუციას დაკავშირებ. თქვენ არ გეგონოთ, ქალბატონო კარო, არავინ არაფერი არ იცის, იმიტომ რომ ყვავებივით თქვენი კოლეგები ასევე ბჭყალებში მედია საშუალებებიდან, კონტროლებადი მედია საშუალებები, რასაც დაშხავლებენ. Dar nu gonia ti media să știe lepsul de lepsul, să cartul de didi cuvri, așa și chakiul e prima să amoc kiblips. Ese arare n-am dudat. Zalien care gati cien i cadamia nebma. Rahtebat piliște, distus dar istus i cereba să cartul de constituția. Mero gurts, juristi, dar samar tat sotne. Șezleba, upro aptiul de tunda uibă. Aramar tomi, aramar ce mi partea ta uspal democrata viratoar, ce mi ghet cu tehlav. Șezleba, upro aptiul de tunda uibă, chartul de magram. Ver, ver tuebi. Da, ძალიან გულიმწყდება რომ ვერ ვერთვები. Ეხლა რა თქმა უნდა, ეს იყო შეგნებული გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ნათლად დავინახეთ თავიდანვე, რომ თვითონ პროცესი სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის შექმნისა მოდიოდა ზემოდან ქვემოთ და არა ქვემოდან ზემოთ. ეს არისო ხალხის დაკვეთა. ეხლა ეს ყველაფერი უნდა მოარგონ 9 აპრილის ცნობილ გამოსვლებს. ეს არის სიცრუე. თქვენ გამოხვედით ბატონმა კუბლაშვილმა ბრძანა კომიტეტს ხდომას და ჩვენ ამიტომ შევქმენით. Ჩვენ ადჯერ უფრო მეტნი გამოსულ ვართ და უფრო გზნებარე გამოსვლებიც ჰქონია 9 აპრილამდე 2009 წელს, მაგრამ სამაგიეროდ რომ მივიღეთ კომბალი თავში და არ მივიღეთ დიალოგი. დიახ. წესიერი, ძდილობიანი, დემოკრატიული ვერ მივიღეთ. ამ ადამიანებს ვერ შევასმინეთ ვერაფერი. და ახლა თქვენ წარმოიდგინეთ თურმე მათ მოუნდათ რაღაც ცივილო კალაპოჩი გადაებდოთ ეს დისპუტი ამ საკითხთან დაკავშირებით. ეხლა ხავაზობდნენ ისინი თქვენს საკითხებს თანაბარდა წესირდიებს. ეს რომ ასე იქნებოდა, ბოლოს ჩვენ აი ფინიშის სწორზე მივედით და ბატონმა დემეტრაშვილმა ჩვენ გვახარა რომ და ამის სანაცვლოდ მიიღო ბათუმში შესაბამისი თანამდებობა ამ ადამიანმა, გვახარა რომ თურმე დაიწერა ახალი კონსტიტუცია, ფაქტიურად ეს არის ახალი კონსტიტუცია და მოდით ახლა შევეგუოთ ამ თამაშის წესებს. ამ თამაშის წესებს ჩვენ არ შევეგუებთ, გამორიცხულია. ეს ხომ პირდაპირ ყველა მიცის აზიაცკივით მორგებულია სააკაშვილის ფეხზე. მე არ ვიცი, რა ზომის ფეხი აქვს ბატონ პრეზიდენტს 45 ეს თუ 42, მაგრამ მაგას მნიშვნელობა არ აქვს, ქალბატონო ეკა. მორგებულია ამ ადამიანის ფეხზე. და ბატონოგია რომ შეჭრილი აი თარგი არის გამოჭრილი პირდაპირ და მიაქციეთ ყურადღება ყველაზე მნიშვნელოვანი ამ კონსტიტუციაში არის ამ ცვლილების ძალას შესვლა. როდის შედის ეს ცვლილებები ძალაში? შედის 2013 წლის 1 დეკემბერს. ანუ როცა მიხეილ სააკაშვილს უმთავრდება ვადა თავისი ორწლიანი პრეზიდენტურის პირდაპირ ეს ადამიანი უნდათ ერთი სავარძი და მეორე სავარძელში გადასვა. თუმცა ბატონოგია, რომ შესულიყავით თქვენი პარტია, საკმაოდ ბევრი კოტები ჰქონდა ოპოზიციას სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიაში. იქნებ უკეთესი შედეგი? არა, იქ ისეთი იქნებ აღარ ყოფილიყო ეს მოდელი ასეთი მორგებული როგორც თქვენთან. იქ 1-2 ოპოზიციური პარტიის შესვას არავითარი აზრი არ ჰქონდა, იმიტომ რომ ფაქტიურად 95%-მა ოპოზიციური პარტიებისა განაცხადა უარი იქ შესვლაზე. ეს ერთი, მეორე, ჩვენ იქ ვერაფერს ვერ გადავწყვიტავთ, იმიტომ რომ იქ გადაწყვეტილების მიღების წესი იმდენად იყო შეცვლილი და მორგებული ასევე. აი ამ საბოლოო პროდუქტს, რომ იქ გამორიცხული იყო იქ თამაშის წესები, ჩვენ არ დაგვედგინა, მაგრამ ნეიტრალური ყოფილიყო. მისაღები ყველასთვის. ანუ ფიქრობ რომ თქვენი შესვლით თუნდაც იგივე სახელმწიფო კომისიაში საქმე არ გაკეთებოდა ერთი, მაგრამ თქვენც ლეგიტიმაციას შეუწყობდით ხალხს, თუმცა ამ შეკითხვაზე პასუხს მოვისმენ სარეკლამო ბლოკის შემდეგ გადაცემაში რეკლამის დროს. თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია გიორგი ცაგარაშვილი. ბატონო გიორგი, გავიმეორებ ჩემს შეკითხვას. როგორ ფიქრობთ, რომ შესულიყავით სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიაში, ლეგიტიმაციას მოახდენდით ხელისუფლების ნების? ფიქრობ კი, მოახდენდით და ამას არ გვაბატებ და არავინ. არასდროს. მე მინდა გითხრათ, რომ ეს იყო გამგეობის გადაწყვეტილება, უშუალოდ ირაკლი ალასანიას გადაწყვეტილება. შეიქმნა მეორე კომისია, უკვე საერთო სახალხო განხილველი. იქაც ერთობლივ გადაწყვეტილება მივიღეთ ჩვენ, თუმცა მე შემეძლო კომისიის წევრი გამხდარიყავი, მაგრამ მე ესეთი რაღაც ჩვენ შევადარეთ ეს ყველაფერი რაღაც კოლმეურნეობის კრებებს.
დადიოდნენ ადამიანები და ხვდებოდნენ ვითომ 30-ზე მეტი შეხვედრა ჩაატარეს. მაგალითად, გეტო ცაგერში როგორ ჩაატარეს შეხვედრა, ეს ვიცი ბატონი კარლო კოპალიანისგან, ჩემი კოლეგისგან, რომელიც არის ცაგერის მაჟორიტარი დებოდათ ეს ვინმე კი არ მომიყვა. ანუ ეს არ არის ჭორი რეალობა. ჩავიდნენ ცაგერში, შეიკეტრენ გამგებლის ოთახში, მიიყვანეს მეხანძრე, დამლაგებელი გამგეობის, უბნის ინსპექტორი, ცაგერის რაიონული განყოფილების, პოლიციის უფროსი, სოდის კუდის უფროსები და მათთან განიხილეს კონსტიტუცია და კრება დარჩა მხიარული. ცაგერის კულტურის სახლში ეტევა, ნამყოფი ვარ იმ კულტურის სახლში, დაახლოებით 300 ადამიანი, იქაც ვერ გაბედეს, ვერ ჩაატარეს იქ. აი ესეთი სახის თავდაცვის სამინისტროში, პროკურატურაში, მეცნიერებათა აკადემიაში. აი ესეთი განხილვა. ის რაც ხდებოდა კონსტიტუციის განხილვების დროს და ის რაც მოხდა პარლამენტში პირველი მოსმენისას, ანუ გულისხმობ ოპოზიციის მიერ ამ ცვლილებების პირველი მოსმენით მხარდაჭერას. გამომდინარეობდა თუ არა იქიდან, რომ კონსტიტუცია არის დოკუმენტი, რომელსაც ფართო სახალხო მხარდაჭერა ჭირდება. რა თქმა უნდა, უპირობოდ. ამის ფიქცია იყო? რა თქმა უნდა, უპირობოდ. კონსტიტუცია ეს არის დოკუმენტი საერთო მთელი ქვეყნისთვის. მე აღნიშნე რომ კიდევ როდესაც პოლიტიკური კონსენსუსი ჭირდება და ის არ უნდა იყოს ასე ვთქვათ ერთპარტიული დოკუმენტი. ყველა მიზეს გარეშე. მე გაგახსენებთ ევროპის კონსტიტუციას, რომელსაც იხილავდა მთელი კონტინენტი. ყველა ქვეყანაში ფაქტიურად რეფერენდუმით იქნა მიღებული ევროკავშირის ძირითადი დოკუმენტი და გახსოვთ რამდენიმე ქვეყანაში ჩავარდა და შემდგომ ახალი რეფერენდუმები ჩატარდა. კონსტიტუცია, ეს არის, როგორ გითხრათ, ეს არის ერის ნააზრევი, გადატანილი ფურცელზე. ეს არ არის ერთი პოლიტიკური ჯგუფის ნააზრევი. ვერ შეასრულა რეფერენდუმის ფუნქცია იმ განხილვამ, რომელიც მიმდინარეობდა საქართველოს. არა, რეფერენდუმის კი პლებისიტის ფუნქციებიც ვერ შეასრულა, ვერავითარი ფუნქცია ვერ შეასრულა, უფრო მეტი ეჭვი გააჩინა, რა თქმა უნდა. ვერაფრით ვერ გაიგეს უმრავლესობის წევრებმა, მიხელ სააკაშვილმაც, რა თქმა უნდა, პირველ რიგში, რომ ეს არ არის ფარატინა ქაღალდი, ეს არ არის ეროვნული მოძრაობის დებულება და წესდება, ეს არის საქართველოს კონსტიტუცია. ჩვენი ქვეყნის. თუმცა პარლამენტში მხარს არ მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა, არამედ სხვა პარტიებიც უჭერენ ბატონო. ძალიან ეს ხომ ფაქტია. ძალიან კარგი ბჭყალებში, რა თქმა უნდა. მათ უნდა აიღონ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად პასუხისგებლობა ჩვენი ქვეყნის მომავალზე. ჩვენ თავისუფალი დემოკრატები არ გაურბივართ პასუხისგებლობის აღებას, ბევრად უფრო მნიშვნელოვან მომენტებში აგვიღია პასუხისგებლობა. ქვეყნის წინაშე და ხალხის წინაშე, მაგრამ ჩვენ იმაზე რაც გაკეთდა, ჩვენ ამ პროდუქტზე ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად ვერ ავიღებთ პასუხისგებლობას. ჩვენ ვერ გავხანძლებთ მიხელ სააკაშვილს პოლიტიკაში ყოფნის ვადას. ჩვენ არა ვართ შრომის ბირჟა და ვერ დავკავდებით მიხელ სააკაშვილის შრომის მოწყობით. გამორიცხულია, ეს ამას არ გავაკეთებ ახლა. და თქვენ მაგალითად თქვენი აზრით რა მოტივით დაუჭირეს? ვერ გეტყვით. ჩემთვის გაუგებარია ეს. აი პირდაპირ გეუბნებით, ჩემთვის ეს არის აბსოლუტურად გაუგებარი. თუმცა ერთ-ერთმა მათგანმა ბატონ ჩახვაძეს გულისხმო პირდაპირ თქვა, რომ ეროვნული დემოკრატიული პარტია ქართველი ერის წინაშე იღებს პასუხისგებლობას. მე ცოტა გამაკვირვა ამ ყველაფერმა, ვისთან ერთად? პასუხისგებლობას ვისთან ერთად იღებს? ძალიან საშიშია და სარისკო, მე საღნიშნე ამ ადამიანებთან ერთად და უმადობიც ამ ადამიანებთან რამეზე საერთოდ პასუხისგებლობის აღება. მე რას უსვავ ხას? ეს არ იყო მოლაპარაკების პროცესი. მიღებული პროდუქტი. ეს არის კონსენსუსი. ანუ ეს არის პოლიტიკური კონსენსუსი. რა თქმა უნდა, კონსენსუსის შედეგად მიღწეული რაღაცა წარმატება. ეს ადამიანები შეიკრიბნენ, გადაწყვიტეს ესე, თავს მოახვიეს. საზოგადოებას ეს გადაწყვეტილება და ძალით ახლა ისევ ხელის ამოგვრეხვის პრინციპით, როგორც მთელი ამ წლების მანძილზე ექცევია კონსტიტუციას, მიიღეს ეს მე-16 საქართველოს ცვლილება არის საქართველოს კონსტიტუციაში. ესეც მეტყველებს იმაზე, როგორ სერიოზულად უდგებიან ეს ადამიანები საქართველოს კონსტიტუციას. 16 ჯერ შეიცვალა საქართველოს კონსტიტუცია 2004 წლის 6 თებერვალში. როგორ არა, უფრო ჩართლით საპრეზიდენტო ინსტიტუტის და ზუსტად იგივე გადატრიალებაა ეს. მე ამას უწოდებ საკონსტიტუციო გადატრიალებას. იყო 2004 წლის 6 თებერვალში, ახლა არის 2010 წლის 24 სექტემბრის. კარგი, ბატონო გიორგი, ისე ზოგადად მოდელს თუ უჭერთ მხარს ამ შემთხვევაში გულისხმობ შერეული მართლობის მოდელს? არ უჭერ მე ამ მოდელს ორი მიზეზის გამო. პირველი, გითხარით, ეს ყველაფერი კეთება მიხელ სააკაშვილისთვის და ამას არცერთ შემთხვევაში არ დაუჭერ. გამორიცხული ამას ჩვენ მხარი დაუჭიროთ და მეორე, არ უჭერთ იმიტომ რომ პარტიული სისტემები საქართველოს განვითარებული არ არის და ეს მოდელი თავიდან ბოლომდე ფაქტიურად მორგებულია ძლიერ პარტიულ სისტემებზე და სანამ და პარტიული სისტემა არ დაიხვეწება, მეტრაკლება და წელში არ გამოიმართება საქართველოს ამგვარი კონსტიტუციის მიღება შეუძლებელია. ეს ამგვარი მოდელი არ იმუშავებს და ამაზე ძალიან ბევრმა კონსტიტუციონალისტმა თავისი აზრი თქვა, იმ ადამიანებმაც, სხვათა თქვენი სტუდიიდან, რომლებიც საერთოდ საპარლამენტო რესპუბლიკის მოდელს უჭერენ ხარს. ჩვენ უჭერთ საპრეზიდენტო მართლობის მოდელს, სადაც პრეზიდენტი
Parlamenti. Super saprezidentos tu saprezidentos bat negerbi. Shereuli tipi saprezidento martvelobas uchert. Khar sadats prezidenti, parlamenti da sasamartlo realura damoukidebelia urtiertisgan, realura tatsonasorobs urtiertis. Tumtsa bat negerbi, Evropis magaliti gvachvenebs rom ik mains da mains popularuli saprezidento modeli ar aris da amton khshirad chndeba echvi tundas tkveni partiis mimart rom imitom uchert saprezidento. Tkven qavt zlieri saprezidento kandidat. Madlobs es aghiareba nandulat imisa rom Irakli Alasani nandulat zlieri saprezidento candidatia, nu e mai ghetahua pe tkven. Ogot ara, ghetahua pe tkven, shru zlieri saprezidento candidatia, nandulat ogot ara, imashi rom es tkven tus ketheba. Kamori tskhulia, tkven gaixsenet, tkveni tsinadeba, romeli tkven Berlinis konferentsiazec gavashgheret. Raguindu-da, ce înceați să realizați cu Constituția sau cu Smuxi. Rom Adamiani, agar gam htari cu premier-ministri. Aramar troala sania, aramar de nebismieri, președintii romelis tau și vada samoc uravda, sakmieno bi suadas. Esiho, esar este da. Ia tunca, bat nu Gheorghe. Esar are, ce în partidul interes. Amotkhovna, s-a fost ciuri partii bismhridan, es inițiativă modioda leiboriste, bisganat, da modioda tkoenganat. Thomas Markert, venețis comisism divan, ma. Uțoda, se tkoat politicuri.